სატესტას ტო გამოცდები ერთიანი ეროვნული გამოცდების ნაცვლად როგორც პრეზიდენტმა პედაგოგებთან შეხვედრის დროს განმარტა უმაღლესი მოხვედრის ახალი წესი ცხვირაწეულთა კასტის მოსპობას და მოსწავლეების სკოლაში დაბრუნებას ისახავს მიზნად. რა გამოხმაურებები მოყვა სააკაშვილის ახალ ინიციატივას და როდის ამოქმედდება გამოცდების ახალი სისტემა? ყველა ადამიანი რაღაც პერიოდში ძველდება. მეც ძველდები, დაშკინიც მალე გაძველდება, მოგოდ მალე არა ჩემზე იქით. ჩემზე უფრო დიდხანს გაძლებს. დაძველების შესახებ ეს თეორია საქართველოს პრეზიდენტმა წარმატებულ მოსწავლეებსა და პედაგოგებთან შეხვედრაზე გაახმოვანა, როდესაც ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმების მიზეზებს განმარტავდა. სააკაშვილის თქმით, ახალი სისტემა რეპეტიტორების ინსტიტუტის წინააღმდეგ არის მიმართული. არ არის საჭირო ხალხს ბოლო კაპიკები წამოართვა, იმიტომ თავის შვილები წაიყვანო რეპეტიტორებთან. იმის გამო რომ შეიქმნა, მე ხა მაფიას არ უწოდებ, იმიტომ მე კორუფცია მოვსვეთ, მაგრამ მაღალ არაზღაურებად ცალკე ფეოდალურ რაღაც ჯგუფებს რომ მეც კარგია რომ ცალკე სისტემა მოდი თუ რამე გინდა ჩვენგან წადი რეპეტიტორი ეყოლი წადი ესე იქა წაი მოებზადე დაძველებამდე მინისტრი შაშკინი ეროვნული გამოცდების საატესტატო გამოცდების ჩანაცვლებას ასე განმარტავს ბავშვი წელიწადში შეიქმნა სისტემა რომელიც საშუალებას გვაძლევს რომ გამოცდები ჩატარდეს სკოლაში ანუ გამოცდები იყოს ორიენტირებული ბავშვზე და გამოცდები იყოს ჩატარებული პირობებში რომელსაც ბავშვს ხელს უწყობს რომ ეს კარგად ჩაამბაროს გამოცდა ანუ ნაკლებად სტრესული ხდება გამოცდა ამ ბავშვისთვის ეროვნული გამოცდების საატესტატო თითი ჩანაცვლებას რამდენიმე მიზეზის გამო აკრიტიკებენ. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია, არამხოლოდ რა საჭირო იყო ეროვნული გამოცდების ამდენი რაოდენობა, არამედ საერთოდ გაუგებარია რა საჭიროა საატესტატო გამოცდების ამ ასე ვთქვათ ეს რაოდენობა სკოლებში. საატესტატო გამოცდები ამოწმებს რაღაც მინიმუმს, რა ინფორმაციას ფლობს მოსწავლე. ინფორმაციის ოდენობა არ წარმოადგენს წარმატების გარანტს. მე მიმაჩნია, რომ 8 გამოცდა თვითონ იმდენად დიდი რაოდენობაა, რომ სარეპეტიტორო სკოლას ვერ შეასუსტებს. ხელისუფლების ახალი ინიციატივას დღესვე ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი უფროსი მაია მიმინოშვილი სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. გამოცდების გაერთიანების იდეა ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის სრულიად მისაღები იყო და არის, რაც შეეხება გამოცდების ფორმატს, მაშინაც ვფიქრობდი და დღესაც მივიჩნევთ, რომ ქვეყნის საგანმანათლებლო სისტემის საშუალო და უმაღლესი განათლების რგოლებისათვის მნიშვნელოვანია გამოცდების ფორმატი, შეიცვალოს, რადგან წარმოუდგენელია უმაღლესი სასწავლებლებისათვის კონტინგენტის შერჩევა იმ ტიპის დავალებებით მოხდეს, როგორცაც დღემდე ვიყენებთ საატესტატო გამოცდებისას. სპეციალისტების შეშფოთებას ახალი გამოცდების შემოღების შემჭიდროებული ვადებიც იწვევს. უმაღლესი მოხვედრის საატესტატო სისტემის ამოქმედება უკვე 2013 წლის მაისიდან იგეგმება.